პოლიტიკური შეხვედრები შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში. ელჩი სავარაუდოდ ინდივიდუალურ შეხვედრებს გამართავს პარტიების წარმომადგენლებთან. განხილვის თემა ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური კრიზისი იქნება. კონკრეტულად ვინ დაესწრება ელჩთან აუდიენციას, ჯერ ცნობილი არ არის. ასევე ამ დრომდე უცნობია, როდის გაიმართება ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი. Çemi kolega, Keti Hidişeli, Amerikis elçis rezidenciyastan. Keti, movidne tu ara partiyabist anumat gelene bir dara, damatabiti detalebiye şentüist Nobili. Amerika elçis rezidansiyası ჯერჯერობით ოპოზიციის წარმომადგენლები არ გამოჩენილან, თუმცა ჩვენი ინფორმაციით აქ პირველ საათზე ელოდებიან ლეიბორისტული პარტიის ლიდერ შალვა ნათალაშვილს, ასევე კელი დეგნანთან აუდიენციაზეა დაბარებული ალეკო ელისაშვილი, რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ ლიდერებს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მათ ეტაპობრივად მისდით შეტყობინება ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. თუმცა ჩვენ მქონდა შესაძლებლობა, რომ გავსაუბრებოდით ოპოზიციის წარმომადგენლებს, ყველა მათგანის პოზიცია არის იდენტური, ოპოზიცია აცხადებს, რომ ბურთი ახლა არის ქართული ოცნების მოედანზე, მართველი პარტია უნდა მოვიდეს მოლაპარაკების მესამე რაუნდზე კონკრეტული წინადადებით, ვინაიდან ოპოზიციის პოზიცია უკვე ცნობილია, ისინი არ აპირებენ საკანონმდებლო ორგანოში შესვლას, მოთხოვნებიც არის იდენტური, ყველა მათგანი ითხოვს ახალ არჩევნებს, ახალი საარჩევნო ადმინისტრაციის პირობებში და ასევე პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. დრო მოლაპარაკებისთვის ძალიან ცოტა რჩება, პარლამენტის პირველი სხდომა უნდა ჩატარდეს არაუგვიანეს 20 დეკემბრისა, თუმცა ამის მიუხედავად ოპოზიციას იმედი აქვს, რომ კონსენსუსი შედგება. Mesela raundis molaparakebs chuen velit, ratkma unda miviğebt monatseleobas da guaqs zalyan didi shemkhvedri molodini, rom chueni sertashorso fasilitatorebi, diplomatiuri korpusi da megobari sakhamtsopoebis elchebi gamoiqeneben am dgomareobas imisatus, rom sakartveloshi gaimoxtos politikuri krizisi da miviqot sakhamtsipostvis sasargeblo gadatsqetileba. Zogadat burti ari kartuli otsnebis da mtavrobis moedanze chuen meore ის ბოლოს კიდევ ერთხელ ცხადად დავაფიქსირეთ ევროპული საქართველოს და მთლიანად ოპოზიციის პოზიცია, რომ ჩვენი მოთხოვნები არის უცვლელი. ჩვენ ვითხოვთ ახალ არჩევნებს, ვითხოვთ, რომ ეს ახალი არჩევნები ჩაატაროს ახალმა ადმინისტრაციამ და ვითხოვთ პოლიტპატიმრების უპირობო განთავისუფლებას. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში ინდივიდუალური მოლაპარაკებები დღეს განახლდება. როგორც უკვე გითხარით, აქ პირველ საათზეა დაბარებული ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათალაშვილი, ასევე ვიცით, რომ მოვა ალეკო ელისაშვილი, რაც შეეხება სხვა ოპოზიციის ლიდერებს. როგორც გითხარით, ისინი შეხვედრასთან დაკავშირებით ეტაპობრივად იღებენ შეტყობინებას. კონკრეტულად რა საკითხზე ისაუბრებენ ქართველი პოლიტიკური ლიდერები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, ბუნებრივია, ეს უკვე შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი.